ესე იგი, ჩვენ ამდვილად, ფერწილად, აი, ვაგინებთ იმას, რაზე საიდანაც წყალსაცავთ. ესე იგი, ვაგინებთ რუსეთს, რომლისგანაც ვიღებთ ნავთობს, რომლისგანაც ვიღებთ სურსათს, რომლისგანაც ვიღებთ ტურისტებს, რომლისგანაც ვიღებთ სასიცოცხლო არტერიებს. აი, წარმოგიდგენიათ ახლა მართლა, რომ ჩვენ შორის გაწყდეს ყოველგვარი კავშირი. რა დღეში ჩავარდება ეს ქვეყანა? ესე იგი, 10 მაგი ფასით უნდა შემოვიდეს ნავთობი, 10 მაგი ფასით უნდა შემოვიდეს სურსათი. ტურისტები რუსების გარდა სხვა არავინ არ შემოდიან, იმიტომ იყო გვაზდიკებით იდგა ის სააკაშვილი ლარსე და ქვეყანა აღმოჩნდება სრული უფსკრულის პირას. და ეს ნაძირლები რო ყვირიან, რუსეთო შენი ისა და რუსეთო შენი, აი ესეთი ტვინგაყინული არსებები შექმნა დასავლეთმა. დასავლეთმა შექმნა ნაძირლების, მოღალატეების კასტა. და საბჭოთა კავშირმა შექმნა პატრიოტების, გულანთებული ადამიანების გარკვეული თაობა. თაობა, რომელიც ქმნიდა კინოს, ხელოვნებას, პოეზიას, მხატვრობას, თაობა, რომელიც ქმნიდა საწარმოებს, ქარხნებს. შეხედეთ ძველი კადრები, რა თაობა იყო, როგორი კულტურული, სდილობიანი, სამშობლოს მოყვარული და შეხედეთ აი ამ ჯენზი თაობას. განსხვავება ძალიან ადვილი თვალშისაცემი არის. აი ეს შექმნა დასავლეთმა ეს თაობა და იმ საბჭოთა ბნელ ეპოქაში შეიქმნა ის თაობა, რომელიც იყო გულანთებული პატრიოტული სულისკვეთებით აღსავსე. და ამიტომ, როდესაც ზოგიერთი ტვინგაყინული რო ლაპარაკობს, რომ ჩვენ მონობაში ვიყავით, მონები ხარ თქვენ. მონები ხარ თქვენ, იმიტომ რომ დოლარებზე გაყიდეთ ეს ქვეყანა. თქვენ ხართ ნაძირლების ხროვა. და უკვე ამ ქვეყანაშიც უკვე ბატონო დავით აღარ შეიძლება ცხოვრება უკვე. აი ესე ტოქსიკური გარემოა. ცხოვრება როგორ არ შეიძლება? არა, როგორ შეიძლება ახლა ამ გარემოში, როცა იგინები არ ილანე, რაღაც შეიძლება, მითხარი. ახლა როგორ შეიძლება ცხოვრობდე ქვეყანაში, სადაც ქუჩაში გახვალ ყველაფერი ნაგავშია, ესეთ იგინებიან, ილანძღებიან, და აი შეიძლება ასეთ გარემოში ცხოვრება? ნუ ეს გარემო ჩვენ. ხო დაბა რო იძახით ახლა რომ შეიძლება, შეიძლება მას ახლა საპატიმროშიც იყავით თქვენ, მე მახსოვს და საპატიმროშიც შეიძლება ცხოვრება, მაგრამ აუტადელია ხო იქ ყოფნა. და ახლა ეს ციხე არის უკვე ეს ქვეყანა, იმიტომ რომ ქვეყანაში სადაც პატიოსანი კაცის ადგილი არ არის, ქვეყანაში სადაც ესე იგი დასავლეთმა თუ არ მოგცა გარკვეულ კარდმლანში, ისე ვერაფერს ვერ მიაღწევ. ეს ცხოვრება არის? აი ჩვენ რო ლაპარ, ჩვენ რა ვიბძოლოთ, გასაგებია, მაგრამ ეხლა იცით რა არის? აი, როდესაც შემოგეხვევა შენ გიენების ხროვა, გიენების ხროვა შეუძლია ცხოველთა მეფე ლომი არის და იმის განადგურებაც კი თუ შემოეცევა მას გიენები. მარტო ლომიც კი ვერაფერს ვერ ისამს. ჩვენ ვართ ეხლა იმ სიტუაციაში, როდესაც ვიბძვით 30 წელია ამ გიენების გარშემო, მაგრამ ეს უსასრულო ხო არ არის? ძალა და ღონე. ეხლა ჩვენი მეფეები რატომ არ ცდებოდნენ ბრძოლის როზე? იმიტომ რომ უსაზრო შეუძლებელი ეხლა ტერი რომ მოდის 10 20 30 ერთ კაცზე. შეუძლებელია დაამარცხო ხო 30 კაცი ერთმა კაცმა ხო? ეხლა ეს მარტო დავითმა შეძლო დიდგორის ველზე და რამდენიმე ჩვენმა მეფემ ისიც, იმიტომ რომ მაშინ ის დავითი იყო. და ეხლა ჩვენ მინდა რომ აი ამ ჭკუათხელებმა გაიგოს ზოგიერთმა საქართველო ვერ გადალახავს აი ამ ზეწოლას, თუ რუსეთთან ჩვენ არ გვექნება ურთიერთობა. მე ამას ვლაპარაკობ 25 წელია. აი, როგორც აი ჩვენი დიდი წინაპრები იბძოდნენ 1 20 30-ის, ერთი კაცი ვიბძვი აი 1000-ობით ტვინგაყინული ნაძირალა მოღალატის ვითომ ძალით პატრიოტის წინაამდეკ, რომ ესე იგი იმის მაგივრად მეტი საქმე დაელია და ვითომ საქმე არ გქონდეთ თურმე. აი ესეა ჩვენი ისტორიაც, ესე არის, გესმის? რომ ესე იგი გვებძვიან და თან ესე იგი გონიათ, რომ აი რატო ვერ უამართებს საქართველოს. ჯერ ერთი ჩვენ ბევრი წმინდანი ყავს და ისინი ქფარველობენ და მე კი იდე ყველაფერს თავისი ის აქვს რაღაცა გარკვეულწილად ადამიანურ გარკვეულ ფიზიკურ ძალასაც შეიძლება მიადგეს ზიანი, როდესაც ამდენი მტრის წინამდე იბძვი. ამიტომ ჩვენი გადარჩენა არის რუსეთთან ურთიერთობაში. დამეთახმები თუ არა ბატონო? ისტორიულად ეს ასეა. ესე არის და ესე იმიტომ არის ახლა ატირუსული კამპანია, რომ ესე იგი რაზეც უნდა ჩამოეკიდოს ჩვენი ქვეყანა, რამაც უნდა გადაგვარჩინოს პირიქით, იმას გვაპირისპირებენ.